მოკლედ სხვადასხვა მოძრაობებს აერთიანებს ერთადი ამ მოძრაობებში ერთ-ერთი არის მწვანე მუშტი რომლის წევრიც მე გახლა ვარ დღეს არის აქცია პანორამას წინააღმდეგ და ჩვენი მოსაზრებებით ჩემი ხედვებით ყოველ შემთხვევაში პანორამა არის პროექტი რომელიც არის აბსოლუტურად მახინჯი კონსტრუქცია და რომელიც ქალაქის ურბანულ ქსოვილს შეჭამს და ამ ჩვენ ისტორიულ კულტურულ ღირებულებებს შთან თქავს და ვიღაცის კერძო ინტერესების გამტარი პროექტი შეიძლება იყოს და ეს შეუქცევადი პროცესი თუ შეუქცევად პროცესად განვითარდა და ჩვენ სამოქალაქო აქტივიზმით ხელს არ შეუშლით ნებისმიერ შემთხვევაში ეს დააზიანებს ჩვენ ურბანულ სივრცეებს. ვაპირებ ესე იმიტომ რომ მიუღებელი მსგავსი ტიპის მშენებლობა ისტორიულ ზონაში რომელიც მიმართულია ასე ვთქვათ ისტორიული უბნის დამახინჯებისკენ საფრთხეს უქმნის სოლაკის არსებულ კულტურულ მემკვიდრეობას. ანუ შეიძლება მშენებლობაზე ესე საერთოდ ისე დაინგრეს რომ კაცუნ ვერ მიაქციეს ყურადღება და ასე პატრონები იქნეს მიგდებული ასე ვთქვათ ეს თაიმ მნიშვნელოვანი ღირებულება ქალაქის. და ამიტომ ვაპროტესტებ სრულიად რომ არ სხვაგან არ პანორამის მშენებლობის წინა ზოგადად პირადად მე არ ვარ, მაგრამ მოხდეს სხვა ადგილას. ეს არის აქციების ჯაჭვიდან ერთ-ერთი აქცია და ეს არის გადმოძახილი წინა აქცია აქციის რომელიც ერთი თვის წინ იყო შევიტანეთ 500 კაციანი ხელმოწერა პრემიერ-მინისტრის სახელზე სადაც ვითხოვდით რომ შეგხვდეს დაგვაცნოს პროექტი და მოეწყოს განხილვები ამ პროექტის რომელიც უკვე აქტიურად მიმდინარეობს თუმცა საბოლოო პროექტი ჯერაც არ არის ყოველ შემთხვევაში თუ არ ჩვენს არ გაუცნიათ მიმდინარეობს შეუქცევადი პროცესი ეს არის კლდისჭრა და ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი რომ აქ არის ძალიან ბევრი კანონდარღვევა და ზუსტად ეს გვინდოდა რომ ერთად განგვეხილა თუ რამდენად მიზანშეწონილი არის ქალაქისთვის ამ ხელამ შედებლობა რომელიც არის მეტროს აშენების მერე სიდიდით მეორე ინვესტიცია და ეს ნიშნავს რომ იქონიებს ძალიან დიდ გავლენას ქალაქზე და როგორც იქონიებს კარგ თუ ცუდ ეს განხილვების გარეშე ამ ხელა ინვესტიციის ქალაქში გაშვება არის გამორიცხული ეს აქცია არის გამაფრთხილებელი იმისი რომ ჩვენ პრემიერ-მინისტრს მივმართეთ და ვთხოვეთ რომ შეხვდრო და თუმცა არ მიაქცია ამ შეთხოვნას ყურადღება ჩვენ აღარ ვითხოვთ მასთან შეხვდრას და გადავდივართ ჩვენს მეთოდებზე რომელსაც ძალიან მალე შეიტყობს ყველა და ეს პანორამა თბილისი გაჩერდება ეს არის ის რომ ჩვენ ვაგზავნოთ ბრძოლას ჩვენ არ ჩერდებით